როცა გავიაზრე, რომ დამაკავეს, უკვე ჭიშკრის შიგნით ვიყავი. რამდენიმე ადამიანი მიჭერდა მკლავებზე ხელს და ძალიან სწრაფად მივყავდი. მესმოდა გინების ხმა, მესმოდა სწრაფი ნაბიჯების ხმა ზურგს უკან. სულის განცდა მქონდა, რომ ვიღაც კეფაში ჩამარტყამდა. სამმართველოს შენობაში შემიყვანეს. პირველი ოთახში ისე შემაგდეს, რომ კარები ჩემი შეგდებით გაიღო. მითხრეს დივანზე დამჯდარიყავი. ფეხზე ვერ ვიდექი, მიჭირდა დგომა. როცა გავიაზრე რა ხდებოდა, მივიხედე. ოთახში დამხვდა ორი ქალი პოლიციელი და ერთი მამაკაცი. ძალიან ვიწრო ოთახი იყო, ერთი სამუშაო მაგიდით. როცა ვიჯექი, რამდენიმე წუთში ვიღაც ახალგაზრდა შემოვარდა გინებით. ის ხმა იყო, რომელიც ზურგს უკან მისმოდა. როგორ დამარტყია მოიწევდა ჩემკენ დედის გინებით. მეორე და მესამე შემოსვლაზე გინების დროს ხას უსვამდა, რომ ქალი ვიყავ. უფრო დამცირებულად რომ მეგრძნო თავი. იმდენად ვიწრო ოთახი იყო, რომ როცა ვიჯექი თავზე მედგა. ვცდილობდი არ შემეხედა, ის მაინც იდგა და იგინებოდა. ყოველ ჯერზე მოიწევდა ჩემკენ საცემრად. ვიკითხე, ვინ არის ეს კაცი? სულ ამ ლექსიკით ლაპარაკობს მეთქი? და მაშინ მითხრეს, ბათუმის პოლიციის უფროსიაო. შემდეგ შემოსვლაზე ისე ახლოს მოვიდა. ავხედე. როცა ავხედე, გაჩერდა და სახეში შემაფურთხა. როცა შემაფურთხა, ერთადერთი რაც მოახერხე, ფეხზე წამოვარდნა იყო. წყალი მომიტანეთ და საპირფარეშოში გამიყვანეთ მეთქი ვთქვი. არ ვიცი რა იყო ეს. უცბად რაც შევძელი ეს იყო. ქალმა პოლიციელმა წყლის ჭიქა აიღო. ალბათ წყალი რომ მოიტანა. კარისკენ მიდიოდა, როცა ხმამ შეაჩერა. დგებუაძის ხმა იყო. არა, არანაირი წყალი. არც საპირფარეშოში გაიყვანოთ. ჩაიფსას.